13 ივნისის საღამო, ჩვეულებრივი წვიმა. ხალხი ვერც კი წარმოიდგინდა თუ ასეთი უბედურება დაატყდებოდა თავს თბილისს. თანდათან წვიმა ძლიერდება. ადიდა მდინარე ვერე და მტკვარი. ადიდებულმა მტკვარმა ჯებირები გამოანგრია. მდინარე ვერემ გაანადგურა ზოოპარკი. ცხოველების ნაწილი გაქცეულია და ხალხისთვის დიდ საფრთხეს წარმოადგენს. ნაწილი კი დაღუპულია, ნაწილი ლიკვიდირებული. ზოოპარკის 600 ბინადრი და ნახევარი დაიღუპა. 14 ივნისის დილა. ზოოპარკი. სამი ცხედარი. აქედან ორი ზოოპარკის თანამშრომელია. თბილისის საზარელი რეალობის წინაშია. მდინარე ვერემ წყნეთისკენ მისასვლელი გზა გაანადგურა. წაღებულია სახლები, მანქანები, ადამიანები. ბევრი დარჩა უსახლკაროდ. გაიზარდა მსხვერპლი და დაკარგული ადამიანების რაოდენობა. მდინარე ვერე კალაპოტს უბრუნდება. ხალხი პანიკაშია, ეძებენ თავშესაფარს. მაშველები ვერეს ხეობაში უამრავ მანქანას და დაღუპულ ადამიანებს პოულობს. დაღუპულთა რაოდენობა 19-ს გადააჭარბა. ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით კი დაზიანებები 37-მა ადამიანმა მიიღო. ჰეპი ლაუნჯი. ადგილი, რომელიც ჩვენთვის, ეკატიველებისთვის ორიო და კვირის უკან უბედნიერესი წუთების გამზიარებელი იყო. ჩვენი ხალხს, ეკატიველები და ცისკარელები გავეცანით. ეს ის ფაქტიურად აღარ არსებობს. თუმცა ამ ტრაგედიაში არის ერთი დიდი იმედის სხივი. ესენი არიან მოხალისეები, რომლებმაც უკან არ დაიხიეს და თავიანთი სიცოცხლის სანაცვლოდ ცხვების სიცოცხლე გადაარჩინეს. 2015 წლის 13 ივნისი. ეს ის 13 ივნისია, რომელიც საქართველოს ისტორიას უამრავ გვერდს შემატებს და ჩვენ, საქართველოს მომავალი თაობა, ამ ისტორიას დიდი სევდით გადავავლებთ თვალს და ვიტყვით. მომავალი ჩვენია. ჩვენ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ. და ჩვენ გადავრჩებით. პეკატივის საბავშვო სტუდია ცისკარას პატარა ჟურნალისტები დიდ მწუხარებას გამოხატავთ დაღუპული ადამიანების ოჯახების მიმართ. ეს სრულიად საქართველოს ტრაგედია. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ კვირას უფრო საინტერესო თემები შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.